დღევანდელი თამაში ალბათ ძალიან ძიმე თამაში იყო, გამოდგა. პირველი ტაიმი გარდამავალი უპირატესობით მიმდინარეობდა, მეორეში მეტოქემ გააძლიერა წნეხი, თუმცა ჩვენმა ბიჭებმა მედრად იბრძოლეს და ეს გულ ალბათ დაიმსახურეს. მოწინააღმდეგემ გვაჯობა, მაგრამ თამაშია ხდება, ვერ მოიგეს და ჩვენ გულას გამორჩით ამჯერად. რავი, ძალიან კარგი თამაში იყო, ეცადეთ ბიჭები ყველაფერს, ძალიან ბევრი მომენტი ჰქონდა. ვერ გამოვიყენეთ და ნუ დამთავრდა თამაში, რა ვიცი. საბურთალოს ძალიან კარგი გუნდია, მაგრამ ჩვენ რავი ვერ გამოვიყენეთ ჩვენი შესაძლებლობები და ვერ გავიტანეთ გოლი. ამიტომ გოლი უფრო დამთავრდა თამაში. თამაში ჰქონდა ძალიან კარგ გუნდთან, ახალგაზრდები დაკომპლექტებული გუნდია, რომელიც ძალიან სანახაობრივ ფეხბურთს თამაშობს მთელი ჩემპიონატის განმავლობაში. ჩემისთვის ცოტა უპირატესობას ფლობდით, როგორც პირველ ტაიმში, ასე მეორე ტაიმში. ვერ გამოვიყენეთ მომენტები, რომლებიც ალბათ 3-4 რეალური მომენტი შექმნით და ვერ გამოვიყვანეთ და ამიტომ ნუ რევითამაშეთ. ჩემს ბიჭებს კი მადლობა სუხთი თავდადებისათვის. ვეცადეთ რომ კარგი ფეხბურთი გვეჩვენებინა, უბრალოდ ჩემი აზრით კარგი თამაში გამოვიდა ორივე გუნდის შესრულებით, მაგრამ რომელსაც რაც ფეხბურთს უხდება გოლები აკლდა. ვეცდებით ნუ ეს რაც დავუშვათ წინა თამაშებშიც გამოსასწორებელი გვაქვს ქნით მომენტებს, მაგრამ 30% ალბათ ვერ ვიყენებთ იმ მომენტებს, რაც იქნება. უნდა ვეცადოთ, რომ გამოვასწოროთ, გავაგრძელოთ შრომა და ალბათ გამოსწორდება, მე იმედი მაქვს, გამოსწორდება ყველაფერი.